მოგესალმებით ლიეტუვიდან, ეს გადაცემა მე ვარ ფერმერია, მე კი მისი წამყვანი ვარ ლალა ფაღავა. ახლა ვარ ქალაქ კაუნაში, სადაც მდებარეობს ერთადერთი აგრარული უნივერსიტეტი ლიეტუვაში. ზოგადად სოფლის მეურნეობაში წარმატების მიღწევა აგრარული განათლების გარეშე ფაქტობრივად შეუძლებელია, ამიტომ ჩვენთვის ძალიან საინტერესოა, რა გამოცდილებებსა და პრაქტიკას იყენებს ამ კუთხით ლიეტუვა და რამდენად საინტერესო აქვს სტუდენტებისთვის სასწავლო პროცესი. ჩვენ დღეს შესაძლებლობა გვაქვს ნახოთ ინოვაციური ტექნიკის დეპარტამენტი და ასევე აკვაკულტურის დეპარტამენტი. ასე რომ დარჩი ჩვენთან ერთად. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ინოვაციის ცენტრში, საკმაოდ საინტერესო დაწესებულება, სულ ახლა ხანს დაიწყო აქ თანამედროვე ტექნიკით აღჭურვა ამ ტერიტორიის და ძალიან საინტერესო ადამიანთან ვსაუბრობთ დღეს. ეს არის კვების ტექნოლოგი, ქალბატონი ელვირა არის დღეს ჩვენთან ერთად. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ გმასპინძლობთ, მიხარია, რომ ვარ თქვენთან ერთად და ვიცი, რომ წინ საინტერესო ამბები გველის და გააოცებთ ჩვენს მაყურებელს. Ну так, добро пожаловать в наш კეთილი იყოს თქვენი მობძანება ჩვენს მუნიციპალიტეტში, რომელიც სხვა მუნიციპალიტეტებისგან გამოირჩევა იმით, რომ აქ გვაქვს სოფლის მეურნეობის აკადემია და სკოლა ვიტაუტას მაგნუსის სახელობის. ეს პერსონა გამორჩეული მეცნიერი იყო ამ მიმართულებით. გარდა საგანმანათლებლო საქმიანობისა, ის აქტიურად ეწეოდა ამ დარგის პოპულარიზაციას. ამ აკადემიას აქვს რამდენიმე სასწავლო მიმართულება და ჩვენ ახლა ვიმყოფებით აგრონომიის კამპუსში. მე წარმოვადგენ ამ ფაკულტეტს, რომელიც თავის მხრივ იყოფა ორ კათედრად. ერთ-ერთ კათედრას მცენარეების ბიოლოგიის მიმართულებით გაუჩნდა შესაძლებლობა მოეპოვებინა დაფინანსება ევროკავშირისგან, რათა მომხდარიყო შენობის სრული რენოვაცია და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის განახლება. რენოვაციამდე ეს შენობა სტუდენტებისთვის სასადილოს ფუნქციას ასრულებდა, მაგრამ კაპიტალური განახლების შემდეგ სივრცე სრულად შეიცვალა. ახლა ეს შენობა ემსახურება როგორც ბაკალავრის, ისე მაგისტრატურისა და დოქტორანტურის სტუდენტებს. ახალგაზრდა და ხანში შესული მეცნიერები ერთად მუშაობენ და პროცესის ჯანსაღი და წარმატებული მიმდინარეობა კიდევ უფრო მეტად იზიდავს დაინტერესებულ მხარეებს, რომლებსაც აინტერესებთ კიდევ რა შეიძლება გაკეთდეს აქ. პროფესორების ჩართულობით ბიზნესსა და სხვადასხვა მეცნიერებაში მუდმივად მიმდინარეობს იდეების გაცვლა. დამატებით, ჩვენი შენობა მოიცავს სამ განყოფილებას. მე წარმოვადგენ კვების სექტორს, რომლის მიზანია საკვები პროდუქტები იყოს უმაღლესი ხარისხის, რაც ლიეტუვაში იწარმოება. მეორე მიმართულება არის ეკოლოგია და ტყეების მართვა, რომელიც ასევე განახლდა. ისინი ძალიან საინტერესო თემებზე მუშაობენ, განახლებული ტექნიკითა და ენთუზიაზმით. რაც მთავარია, ეს ყველაფერი ევროკავშირის დაფინანსებით ხორციელდება. მესამე შენობა ეკუთვნის ბუნების ფაკულტეტს, სადაც გენეტიკასთან დაკავშირებულ კვლევებს უჯრედების დონეზე ატარებენ. მოხარული ვარ, რომ ახალგაზრდები დაინტერესებულნი არიან smart ტექნოლოგიებით, ანუ ჭკვიანი ტექნოლოგიებით, რაც მათ საშუალებას აძლევს მართონ პროცესები და მონიტორინგი სახლიდან, პლანშეტისა და ტელეფონების მეშვეობით შესაბამისი პროგრამების გამოყენებით. ჩვენ ვნახავთ ამ ტექნიკის ნაწილს ოდნავ მოგვიანებით, მაგრამ მოკლედ რომ ვთქვათ, განახლდა არამხოლოდ შენობა, არამედ მთლიანად ტექნიკური ბაზა, რომელიც აღიჭურვა თანამედროვე ჭკვიანი ხელსაწყოებით. ეს ყველაფერი მიმართულია მომხმარებლის კმაყოფილებისკენ, მათ შორის ახალი ინოვაციური გემოებისა და ექსტრაქტების შექმნისკენ. როგორც ვიცით, თქვენ ძალიან საინტერესო ექსპერიმენტებსაც ატარებთ და მგონი გვაქვს შესაძლებლობა დღეს ვნახოთ რა პროცესებია თქვენთან და როგორ აკეთებთ ამ ყველაფერს. წავიდეთ მაშინ. Thank you.
ალბათ დამეთანხმებით, თანამედროვე smart ტექნოლოგიების გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტი სოფლის მეურნეობის მიმართულებით, რაც გულისხმობს მდგრადობას, აი მაქსიმალურად ბუნებისთვის ნაკლები ზიანის მიყენებას და ასევე ეფექტურობის გაზრდას სოფლის მეურნეობაში. მე როგორც ვიცი, ეს ტექნოლოგიები, რომლებიც თქვენ ახლა ამ დარბაზში გაქვთ და ახალია თქვენთვისაც, ეს ტექნოლოგიები ზუსტად ამას უწყობს ხელს. მცირედ როგორ გვაქვს და მინდა რომ თითოეულ ტექნოლოგიაზე ცოტა საინტერესო ფაქტები მომიყვეთ, მითხრათ, როგორ მიხვედით ამ გზამდე, რა გზა გაიარეთ და კონკრეტულად რაში გეხმარება თითოეული ტექნოლოგია. აი როგორც გითხარით, შენობას სრულად განვაახლეთ და ასევე შევიძინეთ ახალი ხელსაწყოები. თანამედროვე ხელსაწყოები, რომლებიც კვების სექტორის მიმართულებით ფუნქციონირებს. აქ ორი ლაბორატორია. ერთი ბიოფერმენტაციის, მეორე კი ბიოპასტერიზაციის. ჩვენ უკან ამ დანადგარებში მიმდინარეობს ბიოფერმენტაციის პროცესი და სწორედ ახლა მუშაობს ეს დანადგარი, რასაც ამ ხმაურითაც მიხვდებით. ჩვენი ახალგაზრდა მეცნიერები მუშაობენ ბიზნესთან ერთად, რომ ახალი სასმელი დაამზადონ. ბიოფერმენტაციის პროცესს მართავენ ჭკვიანი ციფრული ტექნოლოგიებით, რაც მათ საშუალებას აძლევს დისტანციურად აკონტროლონ და მონიტორინგი გაუწიონ პროცესს. ეს არის მარტივი პროცესია და მრავალი ცდის შემდეგ შეიძლება მიაღწიოთ საინტერესო შედეგს. მაგალითად, ამ დანადგარების მეშვეობით ჩვენ დავიწყეთ უალკოჰოლო ლუდის წარმოება. მცენარეებისა და კენკროვნების დამატებით, რათა გემოს ხარისხი და ფერიც ნატურალური ყოფილიყო. ეს პროდუქტი სწრაფად ხდება უფრო და უფრო პოპულარული ჩვენს ბაზაზე და არა მხოლოდ. შემდეგ ეს ფერმენტაციის ხაზი ამ დანადგარებში გრძელდება. ეს ჭკვიანი ტექნოლოგიებია. ტემპერატურა, მჟავიანობა და სხვა პარამეტრები სრულად კონტროლდება, ხოლო პროცედურა დაახლოებით 48 საათი გრძელდება. ამის შემდეგ სითხე გადადის სხვა დანადგარში და ხდება მისი გადამუშავება. ეს მინიატურული ლუდსახარშია, თუმცა აქ შესაძლებელია სხვადასხვა პროდუქტის მცირე რაოდენობით დამზადება. ეს ყველაფერი იმდენად ახალია, რომ ჯერ კიდევ სრულად არ არის ინსტალირებული და ნელ-ნელა ვამონტაჟებთ დანარჩენ მოწყობილობებსაც. ფერმენტაციის დანადგარები იქ მდებარეობს, ხოლო აქ გვაქვს პასტერიზაციის დანადგარები, რაც ნიშნავს, რომ შეგვიძლია ვაკუუმში კონსერვების წარმოება. ეკრანზე სრულად ხდება პროცესების მოდელირება. ეს სახლიდან გაუსვლელად შეგვიძლია ვაკონტროლოთ ყველაფერი, როგორც ვიცით. დიახ, აქ კონსერვები თავსდება და ჭკვიანი ტექნოლოგიების დახმარებით შეგიძლიათ სახლში წახვიდეთ. ავა მოამზადოთ და თან ტელეფონით მართოთ ეს პროცესი. აი სწორედ ამას გულისხმობს ზუსტი სოფლის მეურნეობა, რომელზეც ჩვენ გასულ გადაცემებში ვისაუბრეთ ვრცლად და რომელ პრაქტიკასაც აქტიურად იყენებენ ამერიკაში და ევროპაში, ნაკლები დროით მეტი შედეგის მიღებას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტზე მუშაობას. და გავაგრძელოთ, ესე იგი, რა ხდება შემდეგ? ახლა ველოდები ახალ მოსავალს ნედლეულის მისაღებად, რათა დავიწყოთ კონსერვებისა და ახალი გემოების შემუშავება. ეს არის ჯანსაღი პროდუქტი, რომელიც განკუთვნილია როგორც ბავშვებისთვის, ასევე ზრდასრულებისთვის. ამაზე საუბრისას უნდა წარმოიდგინოთ მთელი სამეცნიერო პროცესი: იდეის შექმნა, ცდების ჩატარება, შედეგების მიღება, ანალიზი და ბოლოს საინტერესო აღმოჩენების სამეცნიერო ჟურნალებში გამოქვეყნება. აუცილებელია, რომ ჩვენი სიახლეები ფართო აუდიტორიამ გაიგოს და დაინტერესდეს. მინდა ამ ორ ტექნოლოგიაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ლიეტუაში მხოლოდ თქვენ გაქვთ ეს კონკრეტული დანადგარი. მოდი ამით დავიწყოთ და შემდეგ ვისაუბროთ ITCO-ს დანადგარზეც ასევე. აი ამ პატარა ოთახში ორი მნიშვნელოვანი დანადგარია. ორივე ექსტრაქტორია და განსხვავებულ პრინციპებზე მუშაობს. ეს, რომელსაც ახლა ხედავთ, მუშაობს წნევის საფუძველზე. წნევის შედეგად მიღებულ სითხეებს იკვლევს და გვაწვდის მონაცემებს. მეორე ექსტრაქტორი კი მიკროტალღური ველების მეშვეობით მუშაობს. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ დანადგარების მართვაც დისტანციურად არის შესაძლებელი. ეს ახლა გამორთულია.
აქვე გვერდით რეზერვუარში ვათავსებთ ნედლეულს, რომლის შესწავლაც გსურს და მონიტორზე ვაყენებთ შესაბამის პარამეტრებს. ეს ყველაფერი სამეცნიერო პრაქტიკის ნაწილია. Თითოეულ დანადგარზე საუბრისას, როგორც მე ვხვდები, თქვენი ყველაზე მთავარი მიზანი აქ არის, ან უდანაკარგოთ საქმის კეთება სოფლის მეურნეობაში. მგონი სწორად ხვდები, ხო? ჩვენი ცენტრის მთავარი მიზანი და სურვილია, რომ არაფერი გადავყაროთ და ყველა რესურსი მაქსიმალურად გამოვიყენოთ, რაც არ იჭმევა, ან არ იძლევა შედეგს, ჩვენ კომპოსტად ვამზადებთ. Арц ერთი პროდუქტი არ უნდა დაიკარგოს ისე, თითქოს მისგან შედეგს ვერ მივიღებთ. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა თქვენი გამოცდილების გაზიარებისთვის. იმიტომ რომ ის გზა რომელიც თქვენ გაიარეთ, ჩვენი ქვეყანა ახლა გადის. ამასე რომ დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. საინტერესო აღმოჩენებს ვაკეთებთ ამ აგრარულ უნივერსიტეტში. როგორც აღმოჩნდა, აქ აქვთ ცალკე აკვაკულტურის დეპარტამენტი და ეს წარმოგვედგინა ტრადიციულად მერხები, სკამები, რაღაც ინფოგრაფიკები, სადაც გავეცნობოდით ინფორმაციას, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მთელი ცოცხალი პროცესია მიწის ქვეშ უნივერსიტეტში, სადაც სტუდენტები უკვე პრაქტიკულად ეცნობიან თითოეულ ჯაჭვს, რაც მნიშვნელოვანია ჯანსაღი აკვაკულტურის წარმოებისთვის და ჩვენთან ახლა არის მთავარი სპეციალისტი ამ მიმართულებით, რომელიც იქნება ჩვენი გიდი დღეს აი ამ აკვაკულტურის დეპარტამენტში. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვეცით შანსი თქვენთან ყოფნის და თქვენი გამოცდილების გაცნობის. რამდენი წელია, რაც ეს დეპარტამენტი არსებობს, როგორ მუშაობთ და რა ხდება აქ? გამარჯობა. ჩვენ აკვაკულტურის ცენტრი გვაქვს უკვე 9 წელია, ხოლო მე აქ დაახლოებით 8 წელია ვმუშაობ. დავიწყე როგორც სტუდენტმა, შემდეგ ლაბორანტად გავაგრძელე. ახლა კი ინჟინერიაშიც ჩართული ვარ და ასევე მეთევზეობის მიმართულებით ვფლობ ბიზნეს. ეს ადგილი სტუდენტებისთვის პრაქტიკული ცენტრია, სადაც ნებისმიერი თეორიული მოსაზრების პრაქტიკაში გადატანა არის შესაძლებელი. ლიფსიტებიდან დაწყებული ზრდასრულ თევზებამდე, რომლებიც უკვე გასაყიდად არის მზად, აქ ყველა ეტაპი წარმოებს. ჩვენი ცენტრი რამდენიმე განსხვავებულ სისტემას იყენებს. მათ შორის რეცირკულაციის სისტემას. ქვემოთ ხედავთ აუზებს, სადაც 1 გრამიანი ლიფსიტები იზრდებიან, ხოლო 10 გრამამდე გაზრდის შემდეგ სხვა აუზებში გადმოგყავს. ჩვენ ტესტავთ ყველა ბიოტექნოლოგიას, წყლის გაწმენდის სისტემებს, სხვადასხვა ტემპერატურებს, ჰაერის ფილტრაციას წყალში, მექანიკური ფილტრაციის მეთოდებს და ასე შემდეგ. ასევე გვაქვს მრავალფეროვანი სადემონსტრაციო აუზები, სადაც ზრდასრული თევზები ცხოვრობენ. ათხდება მათი მონიტორინგი, კვების რაციონის დადგენა და სხვა. ატარებთ ხოლმე აქ ექსპერიმენტებს? დიახ, თუმცა ამ კონკრეტულ მომენტში არ მიმდინარეობს სისტემის ექსპერიმენტი. ყველაზე ხშირად ცდები ახალი ტექნოლოგიების, განსაკუთრებით ფილტრაციის სისტემებისა და სხვა ინჟინერული ამოცანების განხრით ტარდება. მაგალითად, ახლა მივიღეთ ჩინეთიდან ბიოფილტრაციის ფილტრები. რაც საშუალებას მოგცემს წყლის ბიოფილტრაცია ჩავატაროთ. ეს არის სპეციალური კერამიკული ფილტრი, რომელსაც გავტესტავთ, რათა ვნახოთ, როგორ იმუშავებს და რა შედეგებს მოგცემს. ძირითადად ასეთ სტეპში სტუდენტები აქტიურად არიან ჩართულები. ეს საკმაოდ ძვირად ღირებული დანადგარებია და საერთო ჯამში თვითღირებულებას ზრდის. ასევე ტარდება ექსპერიმენტები ჟანგბადის ნანობუშტუკების წარმოქმნის აპარატზე. ენერგოეფექტურობის მიმართულებითაც აქტიურად ვმუშაობთ, რათა რაც შეიძლება ნაკლები ენერგია გამოვიყენოთ. ასევე ვტესტავთ სხვადასხვა დიზაინის აუზებს. როგორც ხედავთ, აქ მაღალი აუზებია და საკმაოდ ბევრი მიმართულებით მიმდინარეობს ცდები. ახალი აღმოჩენებითა და მიგნებებით. როგორც ვიცი, ეს ტექნიკა და ტექნოლოგიები, რომლებსაც თქვენ იყენებთ, საკმაოდ დიდ თანხებთანაა დაკავშირებული და როგორ შეუძლია უნივერსიტეტს ამ თანხების მოზიდვა, როგორ ახერხებთ ამას? დიახ,
სოფლის მეურნეობის სამინისტრო მხარს გვიჭერს და აქ დაახლოებით 300,000 ევროა ინვესტირებული. აქედან 250,000 ტექნიკისა და აუზების შესაძენად, ხოლო 50,000 შენობის რენოვაციისთვის გამოიყო. დიახ, ძირითადად სახელმწიფო მხარდაჭერით ხორციელდება ეს ყველაფერი. მინდა აღნიშნო, რომ სამწუხაროდ საქართველოში ნაკლები ინტერესია აგრარული მეცნიერებების მიმართ სტუდენტების მხრიდან. თქვენთან რა სიტუაციაა ამ მხრივ? რამდენად მოთხოვნადია ის პროფესიები, რომლებიც თქვენ დეპარტამენტში არსებობს და რით არის ეს ყველაფერი გამოწვეული, როგორ ფიქრობთ? დაინტერესება საკმაოდ დიდია. ჩემი აზრით, ეს რამდენიმე ფაქტორისგან არის გამოწვეული. თუმცა, ყველაზე მთავარი ისაა, რომ აქ საკმაოდ სპეციფიკური ცოდნაა საჭირო და თვითგანათლების მიღება რთულია. საჭიროა ტექნიკური და ქიმიური ცოდნა, რაც არც ისე მარტივია. ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ მეთევზეებისთვის ოპტიმალური ეკონომიკური და სოციალური გარემოს უზრუნველყოფას. აკვაკულტურაში დასაქმებული ადამიანების ანაზღაურება საკმაოდ მაღალია, თუმად აქვთ ტექნიკური ცოდნა და თევზის ბიოინჟინერიის მიმართულებით მუშაობენ. სწორედ ამიტომ იხტიოლოგიის პროფესია მოთხოვნადია, თუმცა ეს რთული და გრძელი გზაა, რადგან პრაქტიკული გამოცდილების მიღებას წლები სჭირდება. მოკლედ რომ ვთქვათ, ვფიქრობ, მაღალი ანაზღაურება განაპირობებს ამ სფეროში ასეთ ჩართულობას. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენი გამოცდილების გაზიარება. წარმატებებს გისურვებთ. სრულდება ჩვენი მოგზაურობა ლიეტუვის აგრარულ უნივერსიტეტში. მე გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ სასიამოვნოდ ვარ გაოცებული იმ მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, რომელსაც ლიეტუვის აგრარული უნივერსიტეტი ფლობს, რაც მნიშვნელოვანია სრულფასოვანი აგრარული განათლების მისაღებად. თუმცა ობიექტურობისთვის ისიც უნდა ითქვას, რომ ზოგადად აგრარულ სფეროში ახალგაზრდების ინტერესი, როგორც ჩვენ ქვეყანაში, აქაც საკმაოდ დაბალია და სტუდენტების აქტიურობა და ეს ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება არაერთ ქვეყანაში, განსაკუთრებით პატარა ქვეყნებში და ისეთ განვითარებულ ქვეყნებშიც, როგორიც თუნდაც ლიეტუვა. მე წარმატებებს გისურვებთ ერთ კვირაში ისევ შევხვდებით საინტერესო თემებით. დროებით.